ამახ ინჯამ თვარემ ღამე ზემ გიმედი ნაკადულებმა მიატოვეს არხები ციცქნა ყველგან კარები დაიკეტა სადაც მივედი და არსად დამხვდა ის იმედი ის რაც მე მინდა გულისამრევი გახდა ჩემთვის თითქოს სამყარო ცხოვრების სცენას ჩამოეხა ფარდის საფარი რასაც ნოებაც დამრჩა გულში უნდა გავყარო და არავის სევდა საღარ მივცე თავში საფარი ყველას უფასოდ დავურიგე ცხოვრება ჩემი და კიდევ ბევრი უსვინდისოდ ზედე კიდება ხმელეთზე ხო ხავს ამად გამო უაფროდ გემი და ნეტავ რატო ამას არვინ არ მეკითხება არ ამგონია რომ ცამისევ გვაყაროს მადლი სწორედ ისეთი როგორც უწინ გადმოსდიოდა რადგან არავის აღარ დასჩა არავის ხათრი რადგან უფსკრულში ჩაიჩეხა კაცობრიობა პირუხლებელი დასჩენია მთვარეს თასები სადღაც ჰაერში გაყინულა სიმღერის ჰანგი სულ აღარავინ აღარ დარჩა და საფასები თვითოეული სმენა გახდა უმიზნო ბანგი რამ გამოშიგნა მათი სული ასე უმეცრად რატომ არავინ აღარ ხარობს უფლის განგებით რით შეიცვალა დედამიწა ასე უეცრად რაც დაიხუნძლა ყველა სული უშნო დარდებით სწორედ ამიტომ აღარ მინდა ვუყურო ყველას ეს მიზეზია რომ ღიმილი ვერ დავითვალე მე ვეღარ ვისმენ ვეღარავის გულების ცგერას გადავიღალე უსასრულოდ გადავიღალე მინდა ვიძინო მაგრამ არა სიკვდილის ძილით მინდა სიზმარში უკეთესი ცხოვრება ვნახო მინდა ვისწავლო მომავალი კლავა ვდგე დილით და ყველა კითხვას უპასუხო ან არა ან ხო ბევრი არ მინდა ეს ის არის რაც დღეს გვაკლია სითბო, ალერსი, სიყვარული და უფლის რწმენა, ადამიანო შენც არის რა დაგმართნია, არას მოგიტანს და მიჯერე, სხვის კუჩში დევნა, შენი ცხოვრება, შენი ბედი, მოარგე მიწას, შენი თვე წამლე, შენი ბედი უშნო ჭრილობა, შენი ხელებით მოუარე შენს გვერდით ვინც ყავს, შენვე, შეჰქმენი შენი მოდგმის გვარიშვილობა, მე კიდევ ვიტყვი. არ შემრცხვება ჩემი სიტყვების ყველა ტკივილი რაც არსებობს გადავიტანე აღარ ვაპირებ გაჟღერებას ვინმე სრიტმების შორს ყველა ჩემგან მე ხომ თქვენით გადავიღალე